ტრანსპორტირებისას პლატფორმა უზრუნველყოფს სატრანსპორტო საშუალების ადგილმდებარეობისა და მარშრუტის რეალურ დროში მონიტორინგს, რაც სამუშაო პროცესის სრულ კონტროლსა და ეფექტურობას განაპირობებს. ჩამოტვირთვისას მძღოლებს შეუძლიათ თვალი ადევნონ პროცესს ავტომობილის შიგნიდან, რაც ამცირებს რისკებს და მკაფიოდ განსაზღვრავს პასუხისმგებლობას. პლატფორმა აგენერირებს სატრანსპორტო ანგარიშებს, აანალიზებს მართვის ხარისხს და ხელს უწყობს მძღოლების სწავლებას. შესაძლებელია საგზაო შემთხვევების ჩანაწერის ნახვა და გარჩევა, რაც მართვის მანერის გაუმჯობესებასა და მიწოდების ეფექტურობის გაზრდაში გვეხმარება. Hikvision G40 Pro-ს ავტოპარკის მართვის სისტემა მსოფლიოს ოთხ უმსხვილეს რეგიონს ფარავს. ხელოვნური ინტელექტის მქონე საიმედო აპარატურითა და მონაცემთა მართვის პლატფორმით იგი ოთხ ძირითად ფუნქციას ასრულებს: ავტოპარკის რესურსების მართვა, მონიტორინგი, შეტყობინებების მართვა და ანგარიშგება. ეს ეფექტურად ზრდის გადაზიდვების უსაფრთხოებას, აუმჯობესებს მუშაობის ეფექტურობას და მომხმარებლის კმაყოფილებას.